აჭარაში საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის ადგილობრივი მნიშვნელობის რეგიონული ოფისი გაიხსნა. ოფიციალურ გახსნას საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე დავით შავლიაშვილი, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე გიორგი ამაშუქელი და მთავრობის სხვა წარმომადგენლები დაესწრნენ. საავტომობილო გზების დეპარტამენტის რეგიონული ოფიცი მთელს აჭარას მოემსახურება. ილოცავთ ახალ ოფისს. კი, რომ ამ გულოცვას უერთდებით და კიდევ ერთ ადგილობრივი ორგანო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისთვის, იქედან გამომდინარე, რომ კურირებს ჩოლოქიდან გოდერძის უღელტეხილამდე ტერიტორიას, იმ გზას, რომელიც საერთაშორისო მნიშვნელობის არის და მათი აქ ჩართულობა და ფუნქციონირება არის ჩვენი რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. პრიორიტეტული არის საავტომობილო გზების დეპარტამენტთვის, იქედან გამომდინარე, რომ ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება, ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს დაგეგმილი 2014 წელს. მაგალითისთვის გამოვყოფდი ქობულეთის შემოვლითი გზის მეორე ლოდს, რომელიც მიმდინარეობს წარმატებით. ღია ეთერში მუშაობას.